ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგეობაში საჯარო მოხელეთა შესარჩევი კონკურსისათვის გასაუბრების ეტაპი მიმდინარეობს. პროცესზე პირველ დღეს 22 კონკურსანტი იყო მიწვეული, თუმცა აქედან მხოლოდ 17 მათგანი გამოცხადდა. დღეს კი გასაუბრება 8 კონკურსანტი და მხოლოდ 4-მა გაიარა. დარჩენილი 7 მონაწილე კომისიის წინაშე 13 ივლისს წარდგება. ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგეობის ახალ თანამშრომლებს საკონკურსო საატესტაციო კომისიის 7 წევრი აარჩევს, რომელსაც გამგებელი ზაზა მელიქიძე ხელმძღვანელობს. საჯარო მოხელეთა შესარჩევი კონკურსის მე-3 ეტაპი 9 ივლისს დაიწყო. გასაუბრება სულ 37 კონკურსანტს უნდა გაევლო. გამგეობის ადმინისტრაციული სამსახურის უფროსის განმარტებით სხვადასხვა პოზიციაზე 17 პიროვნება შეირჩება. იყო ესეთი შემთხვევა, რომელიც მოვიწვიეთ და ანუ სატელეფონო საუბრის დროს ვთხოვეს, რომ შეგეცვალა დღე, ესეთი ორი ესეთი კონკურსანტი გავითვალისწინეთ, მაგრამ წინასწარი გაფრთხილების გარეშე თუ არ გამოცხადდა, ავტომატურად არ გამოცხადება ჩაეთვალათ. საბოლოო გადაწყვეტილება კომისია, როგორც კი დადებს საბოლოო შემაჯამებელობს, ოქმის დადებიდან, ასე ვთქვათ, 5 სამუშაო დღის ვადაში ეცნობებათ კონკურსანტებს.